სოფლიოს გარშემო მოგზაურობა და ახალი თავგადასავლები არის ის, რაც მოსახლეობის უმეტესობას განსაკუთრებით მოწონს და იზიდავს, ამიტომაც გეგმავენ მოგზაურობას ახალი მიმართულებების, ქვეყნების, ქალაქების, ღირსშესანიშნაობების აღმოჩენას და ითვლიან დღეებს მათთან შესახოთრად. ამისთვის კი აგროვებენ ფულს და მოგზაურობაში ხარჯავენ. სწორედ ეს მაჩვენებლები დათულა მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციამ, სად რამდენს ხარჯავენ ტურისტები მოგზაურობისას და რა ეკონომიკური სარგებელი მოაქვს ამ ყველაფერს ქვეყნისათვის. მარიამ ადამია მიმუშავა თემაზე დეტალებს ახლა ის პირდაპირ ეთერში მოგვიყვება, შემდეგ უკვე საუბარს სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. მარიამ დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, ანა ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის კვლევის მთავარი კითხვა იყო თუ სად რამდენს ხარჯავენ ტურისტები მოგზაურობისას. შედეგად კი უახლესი მონაცემებით ევროპის ქვეყნებში ტურისტებმა 2018 წელს ჯამში 570 მილიარდი დოლარი დახარჯეს. ადულად გადასადგილებელ კონტინენტზე, სადაც ადამიანები ქალაქიდან ქალაქში სწრაფად და მარტივად მოგზაურობენ, როგორც სარკინიგზო, ასევე საავტომობილო გზით და სადაც ყველგან საერთო ვალუტა მოქმედებს, არის მთავარი მიზეზი, რატომაც გასულ წელს ევროპაში 710 მილიონმა იმოგზაურა და რატომაც ანიჭებენ მას უპირატესობას. ეს მაჩვენებელი აზიისა და წყნარი ოკეანის რეგიონში, სადაც იგულისხმება ავსტრალია და სხვა ბევრი პატარა კუნძული, 358 მილიონს უტოლდება, ხოლო მათ მიერ დახარჯული თანხა 435 მილიარდი დოლარია. მართალია ევროპას ჩამორჩება ეს მაჩვენებელი, თუმცა წინა წელთან შედარებით მაინც პოზიტიური რიცხვებია, რადგან 7%-ით არის გაზრდილი, რაც ამ რეგიონის ქვეყნებზეც აისახება, განსაკუთრებით კი მაკაოზე, რომელიც ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა, რომლის არის ტურიზმი სწორედ. ანუ გამოდის მარიამ, რომ მსოფლიო მასშტაბით ადამიანებს ყველაზე მეტად მაინც ევროპაში მოგზაურობა იზიდავთ ყველა იმ კრიტერიუმის დათვალისწინებით, რაც ჩვენ ჩამოთვალეთ. ასია, აინტერესებდა და თანაც შედარებით ბიუჯეტურიც არის და მაგიტომ მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებთან შედარებით გაცილებით ბიუჯეტურია, სადაც 2018 წელს 216 მილიონი ადამიანი იმყოფებოდა დასათვალიერებლად, მათ მიერ დახარჯული თანხა კი 333 მილიარდი დოლარია, ხოლო ერთი ადამიანი აქ მოგზაურობისას საშუალოდ 1542 დოლარს ხარჯავს, რაც შეეხება შუა აღმოსავლეთს, აქ მოგზაურობის რაოდენობა 60 მილიონია მოგზაურების დანახარჯები კი მათი 73 მილიარდი დოლარია და ერთი ადამიანის საშუალო ხარჯი 1216 დოლარს უტოლდება და ბოლოს აფრიკაშიც დავითვალოთ იგივე მონაცემები, მოკლედ აფრიკაში გასულ წელს 37 მილიონი ადამიანი ჩავიდა, მათგან მიღებული შემოსავალი 38 მილიარდი დოლარია, ხოლო ერთი ადამიანის საშუალო ხარჯი 577 დოლარი. თუმცა ეს რიცხვები ცხადია გლობალური ტურიზმის სურათს სრულად ვერ ესახავს და ქვეყნის მიხედვით ჩაშლილად შესაძლოა ერთმა აზიურმა ქვეყანამ სამ ევროპულს გადააჭარბოს მოგზაურობისა და შემოსავლების რაოდენობითაც კი. მაშინ ჩავშალოთ ის ქვეყნები, სად არის ყველაზე მოთხოვნადი მოგზაურობა ტურისტების მხრიდან ამ რეიტინგში? ანა, რაც შეეხება ჩაშლილად ყველაზე მოთხოვნად მიმართულებას, ათეულში პირველი ადგილი ამერიკის შეერთებულ შტატებს უჭირავს, შემდეგ მოდის ესპანეთი, საფრანგეთი, ტაილანდი, დიდი ბრიტანეთი, იტალია, ავსტრალია, გერმანია, იაპონია და ჩინეთი. მართალია, ჩინეთი ტოპ ათეულში ბოლო ადგილზეა, თუმცა ყველაზე მაღალ შემოსავლიან ტურისტებს შორის ლიდერები არიან და მათ ერთი წლის განმავლობაში 277 მილიარდი დოლარი დახარჯეს მოგზაურობაში, რაც გაცილებით მეტია ამერიკელების დანახარჯებზე, რომელიც 154 მილიარდს უტოლდება და ბოლოს მივადგეთ საქართველოს, სადაც ტურისტებმა 3 მილიარდი დახარჯეს გასულ წელს მოგზაურობაში, თუკი ჩვენს მეზობელ ქვეყნებს გადავხედავთ, 3 მილიარდი დაფიქსირდა აზერბაიჯანშიც, მილიარდი სომხეთში, 25 მილიარდი კი თურქეთში. როგორ არის შესაძლებელი ჩვენს ქვეყანაში ამ მაჩვენებლების ზრდა და რა გამოწვევების წინაშეა დღეს ტურიზმი საქართველოში, თემაზე საუბარს ცოტნე ჯაფარიძესთან, ტრაფიკ თრაველის მმართველ პარტნიორთან ერთად გავაგრძელებთ. დილამშვიდობისა ცოტნე, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. სწორედ ამ მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის კვლევით მინდა დავიწყოთ, როგორ არის შესაძლებელი რომ ეს მაჩვენებლები იგივე დანახარჯები ტურისტების რაოდენობა გავზარდოთ საქართველოს მსგავსი სიდიდის მასშტაბის ქვეყნის მაგალითზე, რომლებმაც შეძლეს და ანუ აი ამ დასახულ მიზანს მიაღწიეს და 3 მილიარდი დოლარი რამდენად არის ის შედეგი, რომელსაც ჩვენ ველოდებით. დილამშვიდობის, მოგესალმებით, მადლობას მოგახსენეთ მოწვევისთვის. დავიწყოთ საუბარი იმით, რომ მე არ მგონია, რომ რასაც კეთდება აქცენტი, რომ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, რომ ჩვენ უნდა გავზარდოთ ტურისტების რაოდენობა, გახდეს 10 მილიონი ტურისტი ჩამოვიდეს, 15 მილიონი ტურისტი ჩამოვიდეს და ასე შემდეგ. ეს არ უნდა იყოს ჩვენი მიზანი, რომ რაოდენობაზე გავაკეთოთ მაქსიმალურად აქცენტი. ჩვენ უნდა გავაკეთოთ აქცენტი აუცილებლად ხარისხზე და ჩვენ არ ვართ დიდი ქვეყანა, ისე როგორც ვთქვათ იტალია და საფრანგეთი, სადაც ათეულობით მილიონი ტურისტი შეგვიძლია უმასპინძლოთ. პლუს ის გავითვალისწინოთ, რომ მაინც შედარებით ახალი ქვეყანა ვართ ამ ტრადიციული ტურისტული ქვეყნებთან შედარებით. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ჩვენი რესურსი, რომელს ზემოთაც ჩვენ უბრალოდ ფიზიკურად ვერ გავწვდებით და ის ხალხი, ვინც ჩამოვა საქართველოში სამოგზაუროდ, ვერ მიიღებენ ადეკვატურ სერვისს, იქნებიან უკმაყოფილოები და ეს საკმაოდ ცუდად ნეგატიურად აისახება ჩვენს იმიჯზე და ჩვენს ტურისტულ პოტენციალზე. ამიტომ ის, რომ ვთქვათ, წელს
რომელსაც მინდა დაახლოებით 5 მილიონ ტურისტს, მაგ ლაპარაკი იმ ხალხზე, ვინც დარჩა 24 საათი და მეტი საქართველოში, ისე რიცხვები 8 მილიონს აჭარბებს, საერთაშორისო ვიზიტორების რიცხვი აჭარბებს 8 მილიონს. თქვათ, არსებობს გარკვეული რიცხვი და რომ ეს დათვლადია დარწმუნებული ვარ, რომლის ზემოთაც ჩვენ უბრალოდ ფიზიკურად ვეღარ მომიმსახურებით სტუმრებს. მე ვფიქრობ, რომ ეს რაოდენობა 5 მილიონამდე სიტყვი რო გაიზარდოს 30-50%-ით კიდე აქ უბრალოდ ფიზიკურად წარმოუდგენელი გახდება ადეკვატური პერსონალის პოვნა, ვინც მოიმსახურება როგორც პროფესიონალი გიდი, როგორც პროფესიონალი მძღოლი, დარჩებიან და ფიზიკურად დასარჩენიც ვერ იქნება იმდენი, რომ ეს ხალხი გადანაწილდეს იმ რეგიონებში, ტურისტულად პოპულარულ რეგიონებში. ამიტომ უნდა გავაკეთოთ აქცენტი იმაზე, რომ უფრო მეტი მაღალ მხარჯველიანი ტურისტი მოვიზიდოს ქვეყანაში, რისთვისაც პირველ რიგში საჭიროა ის, რომ თვითონ ქვეყანა მოწესრიგდეს და ინფრასტრუქტურა იყოს მზად ამ ტურისტებს კომფორტულად მიემსახუროს. ქვეყანა ახსენე და ანუ დღეს თქვენ უშუალოდ გაქვთ შეხება ტურისტებთან. რამდენად აქვთ სურვილი რომ მიმოგზაურონ საქართველოში იმ დროს, როდესაც ქვეყანაში შედარებით არასტაბილური პოლიტიკური ვითარება, ამას ემატება რუსული ტურისტული ემბარგო, მოუწესრიგება, ასე თუ ისე მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა. რამდენად აქვთ სურვილი რომ ჩვენი ქვეყანა დაათვალიერონ, ან ვინც დაათვალიერა მეორეჯერ ჩამოსვლის შანსი და მათი დაპატიჟების შანსი რამდენად გვაქვს? ხო, რა თქმა უნდა, თუ ტურისტუმარი მოხდა სწორ გზაზე თუ გადამოხდა იმ ადამიანის ხელში, ვინც კარგად მოიმსახურებიან, ჩვენი კოლეგები და ასე შემდეგ, ის ხალხი, ვინც უკვე საკმაოდ დაახლოებით 10 წელია უკვე ტურისტში ვართ და ყველა კუთხე კუნძულს ვიცნობთ ამ ქვეყნეს და უკვე საკმაოდ გამოსლება დავიგროვდა, რომ ადეკვატურად მომიმსახუროთ ევროპელებს, ამერიკელებს და მაღალგანვითარებულ ქვეყნებს. ჩვენ და ჩემი ბევრი მეგობარი საერთოდ არ მუშაობთ რუსულ ბაზარზე, გარკვეული მიზეზების გამო, ეს პოლიტიკური მიზეზით და ასევე პოლიტიკური რისკიც, ეკონომიკური რისკიც არსებობს. ორივე მიზეზი ერთად აღებული საკმარისია იმისთვის, რომ საერთოდ არ ვთქვათ ამ მიმართულებაზე და დარწმუნებული ვარ, სწორადაც ვიქცევით, იმიტომ რომ ზუსტად იგივე რაც მოვიდათ მე ღვინეებს 2006 წელს, როცა რუსული ემბარგო დაწესდა, ზუსტად იგივე ანალოგიურ სიტუაციას ჩავარდნენ ის ტურისტული კომპანიები, რომლებიც მხოლოდ რუსეთზე მუშაობდნენ. იმიტომ რომ უცბად ნაკადი, საკმაოდ მზარდი ნაკადი თითქმის ნულს მიუახლოვდა და ამის ეკონომიკური გაქრება შეიძლება გააკეთო, აბსოლუტურად გისამტვირდება და შეიძლება ვეღარ გააგრძელო ოპერირება ესეთ რეალობაში. ამიტომ ეს დივერსიფიცირებული უნდა იყოს ბაზარი, რა თქმა უნდა, მაგრამ როცა ჩვენ ლაპარაკობთ ადეკვატურ სერვისზე, აქ უნდა დავხვდეთ სათანადოდ მომზადებულები. თქვათ, ტურისტი შეიძლება ჩამოვიდეს მეორეჯერაც და მესამეჯერაც ქონია ესეთი შემთხვევები, მაგრამ არის რაღაც ფაქტორები, რომლებიც ხელის შემშლელია იმისთვის, რომ ჩამოსულმა სტუმარმა უსაფრთხოდ იგზნოს საქართველოში. მაგალითად, გზებზე მოძრაობა, ხ დამეთანხმებით ყველა ალბათ ყველანი დადიხართ მანქანით ან ტრანსპორტით. აი ეს მოძრაობა რაც არის ჩვენთან, არ ვიცი რომელ ქვეყანას შეიძლება შევადო. ევროპაში, აი სამხრეთ იტალიაში, სიცილიაში, რომელსაც ვთქვათ ასე რაღაც ცოტა უარყოფითი სახელი აქვს, რაც აბსოლუტურად არ შეესაბამება სიმართლეს. ეხლა დავუბრუნდით ცოტა ხნის წინ, სიცილიაშიც კი ბევრად კარგად დადიან ვიდრე ჩვენთან. და ასევე იმის გარდა რომ ვთქვათ ეს მანქანების საფრთხეს წარმოადგენენ ფეხით მოსიარულეებისთვის და ასევე მგზავრებისთვის, რომლებიც გადაადგილდებიან ტრანსპორტით ან მანქანით, თვითონ გზებზე მონიშნები დახაზვა საერთოდ ძალიან შორს ვართ იმ რეალობიდან, რომელიც შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს. ქუჩაზე გადასვლა მაგალითად, რომელიც საკმაოდ დიდი ხმებია. მე მგონი აქვე უნდა აღნიშნოთ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი, რომელშიც წყალი ჩამოდის, რა შთაბეჭდილებას ქმნის აი ასეთი სურათი ტურისტების თვალში საქართველოს მიმართ. ეხლა რო ვიყავ წასული ევროპაში, საერთაშორისო რამდენიმე აეროპორტი ვნახე, პატარა აეროპორტებიც, დაახლოებით იგივე ფორმატის, რაც ქუთაისის აეროპორტია. რა თქმა უნდა, ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს ქუთაისის აეროპორტი. აშკარად მე მგონი იმის მერე რაც გაკეთდა, არაფერი არ გაკეთებულა საერთოდ და ყველაფერი მოძველებულია, გასარემონტებელი, თვითონ რაღაც თითქოს მართველიც არ ყავს აეროპორტში, ისეთი დაბეჭდილება რჩება, რომ ჩამოდიხარ, თვითონავე ჩდება ფეხით უნდა მოხვიდე ტერმინალამდე, თუ წვიმა, ეს კიდე მეორე პრობლემა, ბარგით, ჩანთებით რაღაც ისეთი, აი პირველივე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პირველ შთაბეჭდილებას, როცა სტუმარი ჩამოდის ამა თუ იმ ქვეყანაში. პირველი შთაბეჭდილებიდან ძალიან ბევრი გავლენა შეიძლება მოახდინოს ქვეყნის შესახებ და რაღაც ეს გაფუჭებული, დაწოლებული აეროპორტი თვითონ როგორც კი მიუახლოვდებიან პასპორტ კონტროლს, რაღაცა ქაოსური მდგომარეობა, ეს არეული ვიღაცებს ატარებენ, რაღაცა ვერ ხვდები სად ჩამოდიხარ. მე
გამოდიხარ ამ საპრეფერენციებზე აღარ გამომახვილებ ყურადღებას, ეს ცალკე პრობლემაა კიდე ამ მდგომარეობაშია. მე გამოდიხარ აეროპორტიდან, მუნიციპალური ტრანსპორტი არ არსებობს, რომელიც წაგიყვანს ქუთაისში. ბევრი რეისით ჩამოდეს იმ დროს, როცა თან ეხლა მოკლეა დღე უფრო და არის სიბნელე, გამოდიხარ სადღაც არსად არ ხარ, ტრანსპორტი არ არის, ეს ბევრი რაღაც ტაქსისტები აგრესიულად მოდიან და გიტევენ რომ რამენაირად თავის მანქანაში ჩაქსვან და უკვე ეს ყველაფერი საკმარისია იმისთვის, რომ პირველი შთაბეჭდილება შექმნას უარყოფით. როცა შეიძლება ძალიან მარტივად ის პრობლემებზე რაც ვისაუბრეთ არაფერი ისეთ ხარჯთან არ იქნება დაკავშირებული ეს მოგვარდეს და ერთ-ერთი კიდე მთავარი ფაქტორი რაც ქუთაისის აეროპორტს კიდე უფრო მიმზიდველს გახდიდა პროექტი რომელიც დაიწყო და რომელიც საზოგადოებამ გავიგეთ რომ გაკეთებულიყო პროექტი რომელიც დააკავშირდა ქუთაისის აეროპორტს პირდაპირ თბილისთან ახალი მატარებლით რომელიც ბათუმში დადის რაც შესაძლებლობას გახდიდა რომ 2 საათში კომფორტულად დაახლოებით 2 საათში კომფორტულად ეს მანძილი დაგეფარათ მატარებელს საზგეთ Wi-Fi სადაც შეგვიძლია თავისუფლად იყო და ბევრად უფრო კომფორტულად ვიდრე თქვა ავტობუსის დროინგზე. ეს პროექტიც სამწუხაროდ საერთოდ გააჩერეს. ის კი არა რომ გადაიდევან. და რამდენად ეფექტიანია ის მარკეტინგული კამპანიები, რომლებშიც ფული იდება რეალურად და მაინტერესებს რას ურჩევთ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას? ხო, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია საკმაოდ აქტიურად მუშაობს უცხოურ ბაზრებზე. მე თუნდაც მაქვს საქმიანი შეხება ტურიზმის ადმინისტრაციასთან. ეს ეხება ჩამოყვანას ცნობილი თქვა ჟურნალისტების, მწერლების, მოგზაურების, რომლებიც მეგრე შემდეგ წერენ საქართველოზე და ეს სტატიები ქვეყნდება ცნობილ პუბლიკაციებში სხვადასხვა ქვეყანაში, რასაც საკმაოდ ბევრი ადამიანი ნახულობს. კი ბატონო, ეს სწორი მიმართულებაა, უნდა ხდებოდეს, რა თქმა უნდა, პოზიციონირება, მაგრამ ასევე ერთი რაღაც რაც აქამდე მე არ მინახია, საკმაოდ თითქმის ბოლო 5 წელია ბერლინში და ლონდონში ეს არის ყველაზე დიდი ტურისტული გამოფენები მსოფლიოში. ბოლო 5 წელია ამ ორივე გამოფენაზე ყოველთვის დავდივარ. აი მაგალითად წელს ლონდონში ჩავედი, პირველი მთავარი შესასვლელში იყო უდიდესი ბანერი აზერბაიჯანის. აი ვერანაირად ვერ აცილებდი თვალს, თვალში ხვდებოდეს ადგილას იდგა. თქვა და ესეთი რაღაც აი ბეჯების ჩამოსაკიდებელი, რომელსაც ბეჯს რო იღებ, იქ გაძლევენ ბეჯს და ბეჯის ჩამოსაკიდებელს. ეს ბეჯის ჩამოსაკიდებლები იყო იტალიის დაბრენდული. ანუ რაღაც ესეთი მარკეტინგული ნაბიჯები, რა თქმა უნდა, საკმაოდ დაეხმარებოდა ქვეყანას რომ მეტი სტუმარი მოგვეზიდა. ანუ რა თქმა უნდა სამუშაოდ და რა თქმა უნდა მეტი ხალხია მოსაზრდი უფრო მაღალ შემოსავლიანი, ისევ იმ ტრადიციული მართულებიდან, სადაც ოპერირებ, თქვა ევროპა იქნება, ამერიკა, აშშ, იაპონია, მაგრამ ისევ იმეორებ, რომ არ უნდა იყოს ეს ჩვენი იდეა ფიქსი, რომ 100 მილიონი, 15 მილიონი ტურისტი. არა, უბრალოდ უნდა გავზარდოთ ხარისხი ამ ტურისტების და გადავერთოთ იმ ქვეყნებზე, საიდანაც შეგვიძლია უფრო მეტი ხალხი ჩამოვიყვანოთ, უფრო კომფორტულად მოვემსახუროთ, უფრო მეტი ფრენის საშუალებები იყოს. თქვა ისე როგორც გერმანიასთან არის დღეს და ისობით საკმაოდ ბევრი გერმანიასთან. და ერთს კითხავთ კიდე თქვენ ახლახანს გყავდათ ამერიკის შეერთებული შტატებიდან ტურისტები პენსილვანიდან, რა მოსწონთ, რა არ მოსწონთ ჩვენს ქვეყანაში და რა რეკომენდაციები გასცეს იმისათვის რომ გავითვალისწინოთ? ხო, ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი და მნიშვნელოვანი არის აქაური ღვინო, რომელიც საკმაოდ პოპულარული გახდა მსოფლიო ბაზარზე, ნატურალურ ღვინოებზე მაქვს საუბარი. უკვე საკმაოდ პოპულარობა მოიპოვა ქართულმა სამზარეულომ უამრავ დიდ ქალაქში, მსოფლიოს ევროპულ ქალაქებში, ამერიკულ ქალაქებში ხშირად გვხვდება ქართული რესტორანი, ანუ ასე თუ ისე წარმოგვიდგენა ექნებათ ქართულ სამზარეულოზე, შესაბამისად ღვინო და თქვა სამზარეულო ერთმანეთთან შეხამებაში ძალიან კარგად ერთმანეთთან კომბინაციაში ძალიან კარგად ერწყმება ერთმანეთს. ეს ერთი ფაქტორია. მეორე ფაქტორი არის ბუნება, რის გამოც ზაფხულის პერიოდში თქვა ჩამოდიან ფეხის სასიარულოდ მთებში, სადაც ხელშეუხელებები ბუნება, არ არის ძერჯერობით საბედნიეროდ მას ტურიზმით წალეგილი და იმედია არც იხდება მომავალში თუ სწორი ნაბიჯებით გავითარდით. თუ ვილაპარაკებთ საზღვაო მხარეს არ შევეხები, იმიტომ რომ ეს ის არ არის, სადაც ევროპელი და ამერიკელი ჩამოვა და ზღვაზე გაატარებს მშობლებას, იმიტომ რომ ევროპაში ბევრად კარგი ალტერნატივებია საზღვაო კურორტების მხრივ. ზამთარს თუ შევეხებით, აქაც ვერ ვიტყვი, რომ იდეალური მდგომარეობა გვაქვს, იმიტომ რომ თქვა გუდაურში, რომელიც წამყვანი სათხილამურო კურორტია, ელემენტარულად პარკინგები არ არის მოწყობილი და მანქანით რო ადიხარ, მანქანას ვერ აჩერებ, რომ მე მიხვიდე და ის რეალო წელს მე რამდენადაც ვიცი, არაფერი ახალი არ გაკეთებულა
ფეოდალურში, რაც იყო შარშან, ისე იგივე ვახვედრებთ ტურისტებს. ამიტომ ზამთარში ცოტა ძნელი იქნება უფრო მეტი და მეტი სტუმრის მოზიდვა არსებული პრობლემების გამო კურორტს. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ცოტნე ჯაფარიძე, ტრაფიკ ტრაველის მმართველი პარტნიორი იყო ჩვენთან სტუმრად და საუბრობდით იმ გამოწვევებს, რაც ქართულ ტურიზმში არის დღეს.